მეტროში ხელჯოხით მარტო რომ მივდივარ, სამ შემთხვევაში სასურველია რომ დამეხმაროთ და ეს დროს დამიზოგავს. როდესაც ბაქანზე ვდგავარ და მატარებელი ჩამოდგება კარის მოძებნაში, რადგან მე რომ მოვძებნო დრო მიდის ბევრი და შეიძლება ვაგონებს შორის გადასაბმელზე მომიხვდეს ხელჯოხი და ქვევიდან ზევით როცა უნდა ავიდე ესკალატორის მოძებნაში, იმიტომ რომ ზოგი ადის, ზოგი ჩადის, ზოგი უძრავად არის, მოძებნაში ასევე მეხარჯება დრო. და თუ ერთი ხაზიდან მეორეზე გადავდივარ, შეიძლება გასასვლელი ამერიოს. დანარჩენ შემთხვევაში თუ მაინც და მაინც ლიანდაგზე არ ვარდები, ჯობია ხელი არ მომკიდოთ, არამედ პირიქით გაიწიოთ და გზა დამითმოთ, როცა მხედავთ და ასევე დიდხანს არ მომაშტერდეთ, რადგან შეიძლება ხელჯოხი მოგხვდეთ, იმიტომ რომ ვცდილობ რომ სწრაფად გავიკვლიო გზა ხალხში. დანარჩენი ესკალატორის მოძებნა ზემოდან, როცა ჩავდივარ, არ არის რთული, პირდაპირ ღობეს მივყვები და არც გადასვლა რთული ესკალატორზე, იმიტომ რომ გრძნობ სახელურზე ხელი რომ იკავია მოაჯირზე, როდის სწორდება, ან როცა უახლოვდები უკვე გადასასვლელს და დაჭერა ხელის არ მჭირდება.